დამლოცეთ მეუფე პეტრე. პირველ რიგში მოგესალმები. მადლი და გასმოყვარეობით ამა. მივესალმები ყველას, ვინც გვიყურებს ამ ძიმე და რთულ პერიოდში, რაც მსოფლიოში ხდება. ადული არ არის, რომ უემოციოდ შეხედო და რა თქმა უნდა პოზიციები მნიშვნელოვანია იმ ადამიანების, რომლებიც ამინცქნიან საქართველოში და მის ფარგლებს გარე. და ერთ-ერთ ხარ თქვენ, რომლის სიტყვას ძალიან დიდი ძალა და აზრი და მნიშვნელობა აქვს საზოგადოებისთვის. და მინდა რომ პირველ რიგში რა თქმა უნდა დავიწყოთ, რაც ხდება უკრაინასა და რუსეთს შორის ამ დაძაბულ პერიოდში, რუსეთის აგრესიაზე. თქვენი შეფასება. ხალი შეგვეციოს მამაო, ჩემი ძალისა რა გითხა, მაგრამ სიმართლეს ნამდვილადაა დიდი ძალა, რამე თუ ღმერთი სიმართლეშია და რა თქმა უნდა სადაც უფალია იქ გამარჯვება. მხოლოდ არც ის უნდა გავიწყდეს, რომ ჭეშმარიტი უფალი იესო ქრისტე გოლგოთა გაიარა ჯვარცმა წამება და შემდეგ მოყვა მას აღდგომა, ამაღლება. მე ვიტყოდი, რომ დღეს ნამდვილად უკრაინელი ერი და სახელმწიფოებრიობა, მათი ეროვნული შეგნება ნამდვილად გადის ამ, ესე ვთქვათ, გოლგოთის გზას. მახსოვს გასული შაბათის აქციაზე ქალბატონი მოვიდა და მოგესალმა, რაღაც გამოხატა ეს თბილი დამოკიდებულება, გულშემატკივრობა და შემდეგ მკითხა ბოლოს, აიო, სად არისო ღმერთიო, ღმერთი სად არისო? და მე ვთხარი, აი გოლგოთას გადის, თქო და უკრაინელებთან არის. სიმართლეშია, ღმერთი და ნამდვილად უკრაინელებთან არის და არ შემიძლია არ თქვა, რომ როგორც აი 99 წლის 9 აპრილის ტრაგედია საქართველოში დატრიალდა და ასე ვერაგულად, ასევე ბარბაროსულად, ესევე ტანკებით გადაუარეს, ჩახოცეს, მიწასთან გაასწორეს ჩვენი ახალგაზრდები და დაუშვათ ეროვნული სულით, ესე ვთქვათ, მებრძოლი ადამიანები საქართველოს თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისათვის, მაგრამ ეს მსხვერპლი, 9 აპრილის ტრაგედია აღმოჩნდა ფაქტიურად მსხვერპლი გაღებული მთელი საბჭოთა ქვეყნებისა და პოსტსაბჭოთა რესპუბლიკებისათვის. ფაქტიურად აი ამ მსხვერპლმა განაპირობა დაჩქარება მშვიდობიანად საბჭოთა კავშირის ამ ბოროტების იმპერიის დანგრევისა. და აი დღეს ეს ჯვარი ფაქტიურად უკრაინელებზია. უკრაინელები გადიან ამ გოლგოთას, რამე თუ მთელი პოსტსაბჭოთა და არამარტო პოსტსაბჭოთა, მთელი ფაქტიურად ცივილიზებული სამყარო განთავისუფლდეს და დააღწიოს თავი და უშად აი ამ ბოროტებას, რასაც ეწევა დღეს კრემლი. და მინდა გითხრა, რომ აი ხვალ მართლმადიდებლობის ზეიმია და აი მართლმადიდებლობის ზეიმს აღნიშნავს მთელი მართლმადიდებლობის სამყარო. აი მართლმადიდებლობის მტრობა, მართლმადიდებლობის სირცხულია დღეს, რა თქმა უნდა, კრემლის პოზიცია პრეზიდენტი პუტინისა და მისი პატრიარქისა, ასევე რომელიც არანაირად არ განსხვავდება და უშად მისი ამ ესე დავარქვდი ანტიქრისტეს წინამორბედი ნეოფაშისტი და ბარბაროსი და უშად პრეზიდენტი რუსეთისა და მისი საქციელი, რასაც ის უკრაინაში და უშად ასევე ბარბაროსულად ეწევა. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეროვნული შეგნების სახელმწიფოებრიობისა და ასევე მართლმადიდებლობის მისი გამწარების ერთ-ერთი არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიის აღიარება სოფლიო საპატრიარქოს მხრიდან, რომლის გამოც აი მაშინ გემახსოვრება თუ ამბობდი, რომ ესე ვთქვათ, რა ვერაფერს გააკეთებს, უკვე ვიცაც გადაწყვიტა ფაქტიურად ტომოს და ხელი მოაწერა მსოფლიო პატრიარქმა, ვამბობდი, რომ ესე იგი ვერაფერს იზამს უკვე რუსეთი, თუ ტანკებით არ შევა უკრაინაში, თქო და ნუ მართლაც ესე წლების შემდეგ ეს მოხდა. ერთ-ერთი მისი გამწარების, გაბოროტების, რა თქმა უნდა, საბაბი ესეც არის, რომ რამე თუ ერი ქვეყანა დამოუკიდებელი ვერ გახდება, თუ ეკლესია არ არის სრული დამოუკიდებლობა, როგორც საქართველოს, ისე უკრაინას ვერ ექნებოდა და ვერ ექნება, თუ ეკლესია, ესე იგი სარწმუნოებრივად, რელიგიურად არ იქნება დამოუკიდებელი. და მახსოვს, როდესაც 2017-ში, 18-ში შემდეგ ეგ საკითხის განხილვა ხდებოდა საქართველოს ეკლესიის სინოდში, თქვი, რომ აი შეუძლებელია, ესე ვთქვათ, 40 მილიონიანი, 45 მილიონიანი ქვეყანა, ესე იგი თავისი დამკრობელი, უკვე დამკრობელი ჰქონდა კრიმი, დონეცკი, ლუგანსკის
რეგიონები, რომ დამწრობელი ქვეყნის რელიგიურ ლიდერს აცხადებდეს თავის პატრიარქად, და რა თქმა უნდა, ეკლესიის ავტოკეფალიას, უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიას უნდა დაუჭიროთ მხარი, მაგრამ ნუ მაშინაც ესევე კაკებეშნიკურად, ესე ვთქვათ, თემის აპრობირებული მეთოდია, რომ გადაგორება მოხერხდა მაშინ, რომ აი ჩვენ ხო არ ვიქნებით პირველები და ასე შემდეგ. აი დღემდე ეს არის არა და ვინ თუ არა საქართველო და საქართველოს ეკლესია მიცის, რომ ყოველთვის წინა პირობა ერის სრული დამოუკიდებლობისა, ეკლესიური დამოუკიდებლობა. და აი სწორედ აი დღეს, როდესაც ეს თემა არ არის მოგვარებული, ფაქტურად ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველო და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია უკრაინის დამოუკიდებლობას, სრულ დამოუკიდებლობას მხარს არ უჭერს, არა მარტო ავტოკეფალიას ეკლესიისას, არამედ მათ სახელმწიფოებრიობას, მათ დამოუკიდებლობას და ასევე მხარს არ უჭერს ბოლომდე საბჭოთა კავშირის დანგრევას, რაც ყველაზე დიდი ტრაგედია ამ, ესე ვთქვათ, ნეო კომუნისტებისა თუ ნეოფაშისტებისათვის, რომლებიც დღემდე რაღაც ესე სიბნელეში არიან ჩარჩენილი. და ყველაზე დიდი უბედურება მაინც მიმაჩნია ასევე მიზეზი, როგორც აი მეოცე საუკუნის დიდი ჭირი ფაქტიურად ფაშიზმი გასამართლა და დაიგმო, აი კომუნიზმი დღეს სათანადოდ არ დაგმობილა პირიქით ამ ლიდერი, ესე ვთქვათ, იოსებ სტალინი, ასევე არანაკლები, ესე ვთქვათ, ბოროტების მატარებელი ადამიანი კერპად იქცა და დღემდე ეს კერპი არ არის დამსხვრეული დაუშვათ და მისი დაუშვათ რაღაცნაირად, ესე ასევე თითქოს რაღაც მართლმადიდებლობისა თუ ასე შემდეგ. მტერი, როგორც ის იყო მტერი მართლმადიდებლობისა, იოსებ სტალინი და სერგიანული ეკლესია შექმნა და დღემდე ამ ცრუ მართლმადიდებლობას, ამ სერგიანული ეკლესიის სხვერპლივართ ჩვენს, როდესაც 53 წელს აღიარება მოხდა ფაქტიურად და შეუერთით ამ, ესე იგი, ცრუ მართლმადიდებლობას, ასევე უნდა იქნეს დაგმობილი ეს საქციელი, ეს ცრუ მართლმადიდებლობა, რასაც, ესე იგი, სამარცხვინოდ მსოფლიო სამყაროს წინაშე, აი მახსოვს პატრიარქი თითქოს 2016 წელს ამ კრების წინ ამბობდა, რომ აი თუ საკითხებში არ შევთანხმდები წინასწარ, სირცხვილია მართლმადიდებლებიო, შევცხობითო, რომ ესე იგი იქ მერე კამათი და დავა დაიწყოს რაღაც შეუთანხმებელ საკითხებზეო. ანუ არა მართლმადიდებლები, სოფლიოს წინაშე მართლმადიდებლობა შერცხვა. აი დღეს შერცხვენილია მართლმადიდებლობა იმით, რომ ესე იგი ეს ოკუპანტი დამპყრობელი ჯერ ერთი სად მართლმადიდებლობა და სად ოკუპაცია, სად დამპყრობლობა, სად ესე იგი ფაშიზმი, ფაქტიურად ნეოფაშიზმი, რასაც ისინი ეწევიან დაუშვათ უდანაშაულო მართალი მშვიდობიანი მოსახლეობის დაბომბვის, აოხრების, განადგურების ხარჯზე, მათ შორის ესე იგი ბავშვთა საავადმყოფოები, ონკოლოგიური საავადმყოფო, სამშობიარო საავადმყოფო კლინიკები და ასე შემდეგ. მაგრამ ახალი არაფერია, ჩვენ უბრალოდ ბოლომდე გაშიშულდა, ესე იგი, ვთქვათ, კრემლის პოლიტიკა და მისი კიდევ ერთხელ ვამბობ ნეოფაშისტი, ესე ვთქვათ, შეპყრობილი ლიდერი, თორე ახალი არაფერია. მე ვიყავი მაშინ, ვთქვათ, ხევში და უფრო კარგად ესეთი ურთიერთობა მქონდა და მახსოვს ეს ბესლანის ტრაგედია, 1 სექტემბერს სკოლა რო დაიწყო და როგორ ჩახოცეს ბავშვები მისი რაღაც პოლიტიკური, რაღაც კაკებეშტიკური სცენარის გამო. ასევე არ უნდა დაგვავიწყდეს ჩეჩნეთში ომის დაწყებას წინ უძღო და რუსეთში შენობების წინასწარ დანახვა და აფეთქება, ფაქტიურად ტერორის მოწყობა, ანუ ჩვეულებრივი ტერორისტი სახელმწიფოა, ჩვეულებრივი ტერორისტ ეწევა და შევთხოვთ უფალს, რომ იქნეს დაგმობილი ეს ცრუ მართლმადიდებლობა, რომელიც კიდევ ერთხელ ამბობ, აი სატანურ საქმიანობას ეწევა და უფრო მეტად ანტიქრისტეს დღეს არავინ ემსახურება, ვიდრე ეს ცრუ მართლმადიდებლები დაუშვათ პუტინისა და პატრიარქ კირილის სახით. და მე ვიტყოდი, რომ ნებისმიერი მართლმადიდებელი მღვდელმთავარი, ვინც დღეს ხვალ მართლმადიდებლობის ზეიმზე არ გამოვა და არ დაგმობს ამ ნეოფაშიზმს და ამ ბოროტებას, ჩათვალე, რომ მის სამსახურში მყოფია და ისეთივე ეს იქნება, ესე იგი, შავი ლაქა და ჭრილობა, აი როგორც კათოლიკეური ეკლესიის ბევრი კარდინალისა და მღვდელმთავრები, რომელიც მეორე მსოფლიო ომის დროს ფაშისტებთან და ფაშიზმთან თანამშრომლობდნენ ფაქტიურად. აი ზუსტად ესეთივე თანამშრომლობა ნებისმიერი მართლმადიდებელი იერარქისა, სასულიერო პირისა, რომელიც არ დაგმობს ამ ბოროტებას. ჩვენ მეკვე მინდოდა რომ მეკითხა პირველ რიგში ის, რომ ზოგადად მართლმადიდებლობა იქცა ისეთნაირ წანაზარდად საბჭოთა პერიოდშიც, რაც თქვენ ახსენეთ, რომ პირდაპირ კავშირში იყო
სახელმწიფოსთან და ხელისუფლებისთვის ბერკეტი იყო მასობრივად ადამიანების გონება დაემუშავებინათ. დღესაც, როდესაც პატრიარქ კირილის განცხადება, თუ შეიძლება მას უკვე პატრიარქის ეწოდოს საერთოდ, განცხადება, რომელიც ამართლებს ამ ფაშიზმს უკრაინაში. ადამიანების სიცოცხლეს არაფერს ართულის და ის ბომბას თითქოს ისე ახსენებდა, რომ ფაქტობრივად განაიარაღეს ბოროტებისგან და იქ რაღაც ცოდვების ბუდეს აპირებდა რაღაც ევროპა და ამიტომ მოაწყო პუტინმა ეს ყველაფერი და ეკლესია ლოცავდა. ჩვენ ვნახეთ სასულიერო პირები, რომლებიც ლოცვით რაღაც იარაღს იმარჯვებენ, რომ რაღაც ბოროტების საწინააღმდეგო სულიერი შეტაკებები მოახდინონ. ანუ საქართველოშიც ანალოგიურად, ანუ გეოგრაფიულად რო შევხედოთ, ყველა ტერიტორია, რაც თქვენ ახსენეთ, ყოველთვის იყო რაღაცა ევროპის საწინააღმდეგო განცხადებები და თვლიდნენ, რომ რაღაც ბოროტება იდგამდა ამ ქვეყნებში ფეხს, რუსეთი კი განმათავისუფლებლად მოდიოდა. ანუ პატრიარქები, რომლებიც ადამიანების მკვლელობას ამართლებდნენ, ყოველთვის რაღაცნაირად შემდგომ ამავე დროულად პარალელურ რეჟიმში წერდნენ წერილებს, რომ ჩვენ კი არ დავიწყეთ, ჩვენ უბრალოდ ადამიანებმა არ იციან, რას აწერენ ხელზე, ჩვენ მათი გონება უნდა გავათავისუფლოთო. დაახლოებით ესეთი მესიჯები გააგზავნა რამდენიმე ოფიციალურ ლიდერთანაც კი, პატრიარქმა კირილმა, და დამატებით ერთი კითხვა, ასევე მინდოდა, რომ რუსეთში უკრაინის ეკლესიამ, რუსეთის წარმომადგენელი, ვინც ყავს რუსეთის საპატრიარქოზე დაქვემდებარებული, უნეტარესმა ონოფრიმ გააკეთა ღია განცხადება და ძალიან ბევრი ეპისკოპოსი განუდგა. და ამასობაში დამოუკიდებლად ითვლება ჩვენი საპატრიარქო და ერთ განცხადებას არაკეთებს, პირიქით პატრიარქმა თქვა, რომ სადღაც ომი არისო. ანუ აი ეს ყველაფერი რო შეაფასდა, როგორ შეიძლება საქართველოს ეკლესიის ოფიციალური წევრების, სინოდის წევრების განცხადება იყოს, თუნდაც მინიმუმ უნეტარეს ონოფრის განცხადებასთან სადარი. მამალ პირველ რიგში აღსანიშნავია, რომ ნამდვილად ისეთი ღირსეული პოზიცია ჰქონდა ამ განცხადებაში უნეტარეს ონოფრის. ნამდვილად ესე არაერთხელ გვითქვამს, რომ ეს დამოკიდებულება, ესე ვთქვათ, მკვლელობა არის ძმათა მკვლელობა და რა თქმა უნდა პირდაპირ კავშირშია და პირდაპირ მემკვიდრეა და პირდაპირ ესე ვთქვათ გადმოტანა კაენის ცოდვისა, რომელმაც ძმა მოკლა ძმა შურით. ანუ შურით არის შეპყრობილი, ესე ვთქვათ, ისევე როგორც საქართველოს მიმართ, უკრაინის მიმართ, რომელიც ვითარდება ესე იგი თავისუფალი, დემოკრატიული, ეკონომიკურად უფრო ძლიერი ხდება და უშვადა ბევრად უფრო ქრისტიანული, იმიტომ რომ ქრისტიანული ღირებულება თუ რა არის, სხვა თუ არა თავისუფლება, დემოკრატია, თვითონ მოგიხსენებათ, როგორი კრებსითი დამოკიდებულება და მართლობა დაამკვიდრა თვითონ ცხოვარმა მოციქულებში დაუშვათ და როგორი ესე ვთქვათ უბრალოებით გამოირჩეოდნენ ისინი და როგორც ესე ვთქვათ დემოკრატიული იყო დღევანდელი ტერმინით, სუსტად შესატყვისება ეს სიტყვა დაუშვათ აი მართლობას, ნამდვილ ქრისტიანულ მართლობას. ასე რომ ნამდვილად გამორჩეული იყო მიტროპოლიტ ონოფრეს ეს მოწოდება და სიტყვა, ნამდვილად კაენის ცოდვის ქვეშ არის, ნამდვილად შურით შეპყრობილი ესე ვთქვათ რუსეთი კლავს, ანადგურებს თავის ძმას და უშოთ, რომელმაც მოინდომა ესე ვთქვათ თვითონ გადაწყვიტოს თავისი ბედი, აბსოლუტურად აცდენელია სახარების სწავლებას ბუნებრივი ავიღო, თუნდაც უძღები შვილის იგავი. აი სად ჩანს, როდესაც თუნდაც ესე იყოს და ურჩი იყოს ერთი როგორი мама პირიქი დადიწოდება და უმცროს ძმად შეიძლება ჩაითვალოს ამე თუ საწყისი რუსეთი ეს პეტრე მეორე იმპერატორმა მიიმკვიდრა ფაქტიურად, წაართვა ეს სახელწოდებაც კი და თვითონ დაერქვა ამ ეს ვთქვათ მოსკოვის გარშემო გაერთიანებულ რაღაც მთავრებს თუ პატარა სახელმწიფოს და არქვა რუსეთი. კიევის რუსეთია ისტორიული და უშად იქ იქადაგა ანდრია პირველწოდებულმა, იქ ესე იგი დაირწა აკვანი ქრისტიანობისა პირველად და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა, თუ ავიღოთ თუნდაც დაუშვათ საქართველოს უკრაინაც, რომ უცხები შვილის მდგომარეობაში მიდის და მამამ რა ესე იგი თქვათ ფიზიკურად იძალა და ამ შულზე არ გაუშვა, თავი გაუტეხა, ხელფეხი დაუმტრია, რომ შენ როგორ ბედავ, შეცდომას როგორ უშვებ, ბოროტისკენ როგორ მიდიხარ, მამისგან როგორ მიდიხარ, ან ძმისგან როგორ მიდიხარო, პირდაპირ ესე იგი მიანიჭა მას თავისუფლება და შემდეგ უცხები შვილი ბრუნდება.
მაგრამ რა თქმა უნდა აქ უბრალოდ დამოკიდებულება აქაც კი ანტიქრისტიანული, თორე როგორ შეიძლება უძღებს შულს შეიძლება აფხაზები შევადაროთ ჩვენ დაუშვათ, ოსები შეიძლება შევადაროთ, რომელიც ნამდვილად შეფარული, თორე იძულებით, ესე იგი ამ საბჭოთა კავშირში შეყვანილი ოკუპირებული ტერიტორია სიტყვა გასაბჭოებაც კი არასწორია და მახინჯია დაუშვათ იმ ტერმინი, როდესაც ისე ვთქვათ 21 წელს მოიხსენება ეს თქვენი სადოქტორო თემა. ოკუპირება მოხდა საქართველოსი. ანუ ბოლომდე ანტიქრისტიანულია დამოკიდებულება და ეს ცფიერება ასევე ძალიან ისეთი მზაკრულია 2008 წელს მე მახსოვს, როგორი ფორმულირება ჰქონდათ, მათ შორის როდესაც სტუმრად ჩამოდიოდნენ პატრიარქთან, თუ იქ ესე იგი დელეგაცია დაემგზავრა, ესე ვთქვათ, რუსეთში, რომ თითქოს ომი იმიტომ დაიწყო, რომ ანუ ამერიკა არის დემონი, რუსეთი არის ანგელოზი, საქართველო არის დაბნეული ცხვარი, რომელიც მიდის ამ ესე იგი შმაკისკენ. დაი უნდა გადაარჩინოს რუსეთს, მაგრამ წარმოგიდგენია და აი ამ ზაკროვას, ამ ცფიერებას ფაქტიურად ესე იგი ყავს უამრავი მსხვერპლი საქართველოში. მადლობა ღმერთს, რომ არა ყავს უკრაინაში. იგივეს ამბობენ, იგივე დამოკიდებულება ძალიან აპრობირებული, რომ აი ამერიკა არის რაღაცა ეშმაკი, დემონი, ესე იგი უკრაინა, ესე იგი დაკარგული ცხვარია, დაბნეული და ის მიდის ამერიკისკენ, ამ ეშმაკისკენ და რუსეთი ანგელოზია, რომელიც წინ ეფარება. რუსეთი არის ყველაზე დიდი, ესე ვთქვათ, დემონი, ყველაზე დიდი ბოროტება დღეს რეალურად, რაც ჩანს, რაც გაცხადებულია. თეთრი შავზე გაცხადებულია თუ რამდენად ესე ვთქვათ ბოროტებას ემსახურება და ნამდვილად არ არის ესე ვთქვათ გადაჭარბებული, რომ ანტიქრისტეს ჩვენ თუ დღეს ვაღიარებ და შევთანხმდებით იმაზე, რომ აპოკალიფსურ ეპოქაში ვცხოვრობთ, აი თუ უფრო მეტად რაც ამზადებს ამ აპოკალიფს, ეს არის ბოროტების მსახურება. და უფრო მეტი ბოროტება არ არსებობს იმის ნაცვლად, რომ მართმადიდებული სამყარო დაუშვათ მართაც ერთად იყოს და სოფლიოს, დანარჩენ სოფლიოს მაგალითსაც ჩვენებდეს, თუ რა არის ჭეშმარიტი სარწმუნოება, თუ რა არის ჭეშმარიტი ქრისტიანობა, ესე იგი ხოცავს ერთმანეთს. და ყველაზე მეტად ვინ დაჩაგრა? ეგრეთ წოდებულმა ცრუმართმადიდებელმა დაუშვათ რუსეთმა, ხოლო სახელად რო ქვია ქრისტიანი დაუშვათ საქართველო მართმადიდებელი ქვეყანა, ღვთისმშობლის წილხვედრი და მოციქულთა ნაკადაგები, ასევე მოციქულთა სამოციქულო ანდრია მოციქულმა იწინასწარმეტყველა, რომ აქ ქრისტიანული სახელმწიფო აშენდებოდა, მოგეხსენებათ კიევში, მოლდავეთი ასევე, ყველა მართმადიდებელ ქვეყანას. და მე მახსენდება აი 2011 წელს ამ საზიზღარმა ადამიანმა, ესე იგი მთელი მსოფლიო მართმადიდებელი შეკრება ჯერ მოსკოვში, შემდეგ უკრაინაში, კიევში და შემდეგ ბელორუსიაში, რაღაც ტრიუმფი მოაწყო თითქოს მართმადიდებლობის, რომ სირიაში ომი იყო ახალი დაწყებული და მთელ მსოფლიოს დაანახა, რომ თითქოს მართმადიდებელი სამყარო ყველა ესე იგი ამ ომში მემორანდუმი შექმნა. იქ პატრიარქსის ცალკე თემაა და ერთხელ ეთერშიც მაგ ნათქვამი როგორ იძულებით მოაწერია ხელი და აი როგორ დაამცირა ფაქტიურად, როგორ დაამცირა და როგორ მოექცა და რის გამო კიდე ეს ცალკე თემაა, მაგრამ ხო საბოლოოდ მოაწერა ხელი ყველა, რომ თითქოს მთელი მართმადიდებელი სამყარო, ესე იგი სოლიდარობას უცხადებდა ამ მემორანდუმის თანახმად სირიიდან დევნილ მართმადიდებელ ქრისტიანებს. აი საინტერესოა, დღეს მართმადიდებელი სამყარო სოლიდარობას უკრაინიდან დევნილ მართმადიდებლებს რატო არ იკრიბება დაუშვათ? ან თუნდაც მსოფლიო პატრიარქის მისამართითაც უნდა ითქვას, ჩემი აზრით, თუ ჩვენი ეკლესია წესით საქართველოს ეკლესია უნდა ყოფილიყო და საპატრიარქო ინიციატორი დარწმუნებული ვარ, ეხა ჩვენ რო წარმოვიდგოთ ამას წინათ სტუმართავ საუბრობდი, რომ აი ამბროსი ხელაია იყოს პირველი იერარქი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისა, კირიონ კათალიკოსი დაუშვათ, რას იზამდნენ, აი რა განცხადებებს გააკეთებდნენ და არა მარტო განცხადებებს, ქმედებაც რამდენად თავგანწირული იქნებოდა, რამდენად პირდაპირი და ქრისტიანული იქნებოდა მათი. და საქართველოს უნდა ყოფილიყო და საქართველოს ეკლესია ინიციატორი, რომ სოფლიო მართმადიდებელი ეკლესიები შეკრებილიყვნენ და დაეგმოთ ეს ბოროტება და მოეწოდებინათ ამ მართლაც ანტიქრისტეს, ესე იგი წინამორბედისა და ნეოფაშისტი და უშოთ პრეზიდენტი პუტინისათვის, რომ ესე იგი შეეწყვიტა ეს დემონური საქციელი, შეეწყვიტა უდანაშაულო ადამიანების ხოცვა და ასე შემდეგ. მაგრამ ვაი სად არის დუმვართ და სიჩუმით მოგეხსენებათ, გაიცემა უფალი, აი დღეს სიჩუმით ნამდვილად გაიცემა და ხვალზეგ რო მართლაც დადგება საკითხი და უშად ანტიქრისტეს მხილებისა, ვინ ამხელს? ვისაც პუტინი ვერ უმხელია,
ის ეკლესია და ის იერარქი და ის ასუმირო პირი ესე გაბედავს ანტიქრისტეს მხილებას. რა თქმა უნდა, როგორც აქ დუმს და ემორჩილება, ისე გახდებიან მიმდევარი და მართლაც ეს ესეთი აპოკალიფსურია და რჩეულის წუნდებიან და ღმერთმა ის რჩეულები გააძლიეროს, გაამრავლოს და აი თუ ვინმე დღეს, როგორც აი გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს, რომ უღმერთო მშვიდობას მიმირჩენიაო, დღეს უკრაინულ ომში, რა თქმა უნდა, ეს დიდი ტრაგედიაა, მაგრამ რამდენი უკვე დარწმუნებული ვარ, დაიწყებს ესე იგი ამ მოვლენების ისტორია შეფასებას, რამდენი წმინდანი, რამდენი ახალწამებული მოწამე ქრისტიანობისათვის, სამშობლოსათვის, აი თუ საქართველოსთვის, ადრე საქართველოსთვის დაუშვათ სიკვდილი და თავდადება, იმიტომ რომ ყოველთვის ჩვენ ბრძოლას ვაწარმოებდით, ესე ვთქვათ, უსჯულოების წინააღმდეგ და სამშობლოს დაცვა, ქრისტიანობის დაცვას, მართლმადიდებლობის დაცვას უწოდებოდა. ისევე როგორც ქართველობა და ქრისტიანობა იყო სინონიმები. დღეს უკრაინაში ეროვნულობის შეგნებასთან, სახელმწიფოებრიობასთან ერთად, რა თქმა უნდა, ისინი ქრისტიანობას იცავენ ასევე. მართლმადიდებელი უკრაინელი ერი ასევე იბრძვის არა მარტო მისი ესე ვთქვა თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისა და დემოკრატიისათვის, ასევე ქრისტიანობისათვის იბრძვის. რამე თუ მათ ესე ვთქვა ებრძოლება, ეომება და ანადგურებს ცრუ მართლმადიდებლობა, ცრუ ქრისტიანობა კრემლის სახით მოვლენილი სამყაროზე. ამ პერიოდში ჩვენ არ გვსმენი ყოველ შემთხვევაში, რომ იგივე სხვა საეკლესიო ლიდერებსაც ღია კრიტიკა ეწარმოებინათ პატრიარქის მისამართით, ანუ ან სხვა სასულიერო პირები იჩვიათი არის, რომ გამოდიოდნენ და აფიქსირებდნენ საკუთარ აზრს, რომ არა მხოლოდ სახელმწიფო, რუსეთის ეკლესია, ნუ თითოეული ორულასი სხვადასხვა ეკლესიის, ან თუნდაც რუსული ეკლესიის სინოდიდან სულ ორი ჩამოსათვლელი შეიძლება იყოს მაღალი იერარქი, რომელიც აპროტესტებს ამ განცხადებებს. გამოდის, რომ იგივე როგორც სახელმწიფოს წარმომადგენლებში, ეკლესიის წარმომადგენლებში გვაქვს დიდი პრობლემა. ეს არ არის მხოლოდ კირილი, ეს არ არის მხოლოდ საქართველოს ეკლესია, იგივე სასულიერო პირები. საქართველოში რუსი ადამიანების იგივე ანუ პოზიცია ემთხოვა მათი სახელმწიფო ლიდერების და ეკლესიის ლიდერების პოზიციას, რომ ისინი არიან გამანთავისუფლებელი. ანუ ოპოზიციონერობა, რასაც ქვია რო კრიტიკა, იშვიათი არის. ამ პირობებში როგორ ხედავ და აი ბალანსი როგორი უნდა იყოს? იგივე საზოგადოებაში არის ფოთი, რომ ძალიან ბევრი რუსი შემოვიდა საქართველოში და ეს არის ერთგვარი პრობლემა ჩვენთვისაც. ანუ ზოგიერთი აფასებს, რომ ნებისმიერ მოქალაქისთვის თავისუფლება არის და არ აქვს მნიშვნელობა ნაციონალურ, ესე ვთქვა, წარმომავლობას, რუსი იქნება თუ სხვა ეროვნების. ადამიანი ადამიანი. აი თქვენ როგორ უყურებთ, რა არის აი საშუალო გამავალი ხაზი პროპაგანდისტულ მანქანასა და რეალობას შორის? მამა, პირველ რიგში უნდა ვაღიაროთ, რომ ყველაზე დიდი საერთოდ რაც პრობლემა არის სამყაროში, მართლობაში, ხელისუფლებებში და ასე შემდეგ, ეკლესიურ მართლობაში და ასე შემდეგ, არის პრობლემა ქრისტიანობისა, ქრისტიანული შეგნებისა, სახარების სწორად გააზრებისა. და სახარების, ესე ვთქვათ, ჭეშმარიტის სწავლება ითხოვს ქრისტიანისაგან თავგანწირვას. რამე თუ ესე იგი ჩვენ არა ვართ ამას სოფლის მკვიდრნი, არამედ მერმესა მას ვეძიებდით. და სასუფელოსაც სათასა ვეძიებდე და აქ ყველაფერი, ესე ვთქვათ, მოგვეცემა და შეგვეცევა უფალი. ეს არის მთავარი ცნება, ესე ვთქვათ, და გამოსავალი ოქროსი. აი დღეს ფაქტიურად თითზე ჩამოსათვლელია, კანონიც კი მიიღო, ესე ვთქვათ, რუსეთის დუმამ, როგორც ვიცი, რაღაც ამ ანტი ომის თუ ანტი პუტინისტური რაღაცა ქადაგებისათვის თუ გამოსვლებისათვის. ერთი მღვდელი, რაც მე ვიცი ინფორმაციები, რაც ნახე, ერთი სასულიერო პირი, რომაც იქადაგადა დაგმო რუსეთში, დაპატიმრებულია. მეორის ციფრი 35000 იქაური, ესე ვთქვათ, რუბლი არის ჯარიმა, გადაახდევინეს. ну შეიძლება კიდე იყოს ადამიანები, ну ყოველ შემთხვევაში რაც გახმაურდა ეს არის თითზე ჩამოსათვლელად, ანუ ვერ ბედავენ. კონფორმიზმია პრობლემა, ეხო გვახსენდება ციანიდის დროიდან დღემდე რამდენი პრობლემა იყო და ესე თქვა არ აღმოჩნდა ადამიანები, რომლებიც სიმართლის მხარეს, ჩაგრულის მხარეს დაუშვა და ასე შემდეგ დადგებოდნენ და რაღაც ჩვენს მოგვიწოდებდნენ, რომ გაჩუმდით, დაკარგავთ მღვდლობას, დაკარგავთ ხარისხს, დაკარგავთ ეპარქიას. დავკარგეთ, მაგრამ რა, შევიძინეთ უფრო მეტი მადლი ხვისა და ვაცნობიერებთ, რომ გოლგოთაზე ვართ.
ну რომ მეცხრე ნეტარება რაღაცნაირად უფალმა ღირსი გაგხდა ამისა. ანუ ეს არის უბედურება, რომ ქრისტიანისტვის რო ეს არ არის მიწიერი ცხოვრება არ არის, თავარი რო ეს მიწიერი ცხოვრება მხოლოდ მომზადებაა მარადიულობისათვის, მაგრამ ღმერთი არ წამთ ხა სიცხულზე რო არ ვისაუბრო და ესე იგი სიცრუეზე როგორც საბჭოთა იმპერია იყო სიცრუეზე სიცრუის პროპაგანდაზე აწყობილი, ზუსტად ესევე დაუშვათ საპატრიარქო რასაც აკეთებს და რასაც დღეს კრემლი აკეთებს ერთ-ერთში და ასევე რასაც რუსული ოცნება და დღეს ესე იგი დე-ფაქტო ხელისუფლება აკეთებს ბაძავენ, ანუ ხელწერა ერთია ბოლომდე სიცრუეზე უტიფრობაზე აწყობილი დაუშვათ და სტრატეგია მათი ეს არის გადაბრალება ესეც ბიბლიისეულ მოგეხსენებათ, გადაბრალება გამოსავალი რო ყოფილიყო, ადამი კი არ დაიჯებოდა ან ევა კი არ დაიჯებოდა. არ არის ეს გადაბრალება გამოსავალი, ღვთის რისხვა და სასჯელს ყველა გადამბრალებელი იმსახურებს საბოლოო და ეს სასჯელი რა თქმა უნდა ცოტა არ დარჩება დაუჯელი როგორც აქ მიწიერ ესე ვთქვათ ამ წარმავალ წუთისოფელში, ასევე ხო თავისთავად მარადიულობაში. რაც შეეხება ახლა ქრისტიანულ დამოკიდებულებას, სტუმარი ღვთისაა და ესე იგი შემწყნარებელი უნდა ვიყოთ ყველა დემნილის, აქ მოწყალის სამარიტელის იგავი გეუბნება ხო, როდესაც დაჭრილი დაგდებული იქ იყო, არავინ არ იცის დაუშვათ ის სამარიტელი დაჭრილი ავაზაკი იყო, ქურდი იყო, ცოდვით დაცემული ადამიანი იყო, ზნეობრივი იყო, მორალური იყო, ამორალური იყო, ხვდებით ხო, მაგრამ გაიღო სამარიტელმა მის მიმართ მოწყალება, შეუხვია ესე იგი ჭრილობები, მიიყვანა სასტუმროში, ჩააბარა ანუ კლინიკას დღევანდელი გაგებით და ფულიც კი გადაუხადა მისი მკურნალობის. მაგრამ სახელმწიფოებრივად ბუნებრივია რაღაც კონტროლი უნდა აუცილებლად არსებობდეს, ეს ადამიანები აღრიცხული უნდა იყვნენ, დაუშვათ ვინ რა ზოგს უყურებ ეთერში და ნუ ნამდვილად გულწრფელია, ნამდვილად გამოექცა დაუშვათ ამ რკინის ფარდას და მოასწრო რომ რკინის ფარდის მიღმა დაუშვა თავისუფალ სამყაროში გასულიყო. ხა არ არის ამ მზად მოწამეობისთვის ხო იყო, როდესაც ქრისტიანობა იდევნებოდა, ზოგი რჩებოდა და ან ბრუნდებოდა იმისათვის, რომ თვითონაც აღსრულებულიყო და ეს მოწამეობრივი გვირგვინი არ დაეკარგა. აი 40 სებასტიელი მოწამის მაგალითი ავიღოთ, გამოიქცა ერთი დაუშვათ ვერ გაუძლო, მაგრამ მისი ადგილი იმ ჯარისკაცმა ჯალათმა დაუშვათ დაიკავა, რომელიც ზედამხედველობდა მას და რომელსაც ესე იგი მათი დასჯა ჰქონდა დავალებული, ხვდებით ხო? ასე რომ ბუნებრივია ჩვენ ქრისტიანული უნდა ქონდეს მიდგომა, მაგრამ სახელმწიფოებრივად, სადაც ესე იგი წარმოიდგენ თვითონ საქართველოს ამ სპეცსამსახურების მახსოვს პირველი პირი პარლამენტში აღიარა, რომ ყველაზე დიდი გამოწვევა დღეს ჩვენი სახელმწიფოებრიობისა არისო, სახელმწიფოსი არისო რუსული პროპაგანდა და პროპაგანდასთან ბრძოლა. და წარმოიდგინეთ ოკუპირებული ქვეყანა, სადაც ესე იგი დღე ჯერ საბჭოთა მიმკვიდრეობით ლუსტრაცია არ მომხდარა და რამდენი აგენტურა არის და მათი კიდეში ღება შთამომავლები და ასე შემდეგ. ნუ მათ შორის ეკლესიაში, ხო? და ერთი დაპატიმრებული ვინც იყო, ეხლა ცალკე თემა რამდენად კიდე სამართლიად აღარ შევეხები პოლიტიკურ ამ განხილვებში აღარ შევალ, მადლობა ღმერთს, რომ აი სასამართლომ გუშინ მაინც მიიღო სჯობს გვიან ვიდრე არასდროს პრინციპი, თუმცა რა თქმა უნდა ესეც უკრაინელი ერის და სისხლის ხარჯზე და მსხვერპლის ხარჯზე მოხდა, რომ ჰააგის სასამართლომ გუშინ მიიღო გადაწყვეტილება და არა 2012 წლამდე არჩევნებამდე, არა 2016-მდე, არა 20-მდე, არა მანამდე დაუშვა და გუშინ ეხა გაგანია ომის დროს მიიღო გადაწყვეტილება და ნუ როგორც იქნა დაუშვათ გამტყუნდა დაუშვათ რუსეთი, რომელიც თავს დაესხა ნამდვილად საქართველოს და ისტორიულ სამაჩაბლოს. და ჩვენ უნდა ვიყოთ შემწყნარებლები, მაგრამ როდესაც ესე იგი ქვეყანაში ერთი დაუშვათ აგენტი არ არის გამოვლენილი, თუნდაც ამ ომის დროს. ახლა იქ უკრაინაში რამდენი მათ შორის მაღალჩინოსნები თუ დაუშვათ რადის წევრებთან რამდენი ოჭკიტანილი დააკავეს და ასე შემდეგ. ერთი აგენტი არ არის გამოვლენილი ამ სახელმწიფოში. ბუნებრივია რომ არა ვარ დაცული და ღვთისანაბარა ვარ დარჩენილი. ანუ სახელმწიფო სისტემა არ მუშაობს ფაქტიურად ამ მიმართულებით. თორე ეს ადამიანები ახლა ავიღოთ ტელეარხი დოჟდის დაუშვათ ჟურნალისტები ჩამოვიდნენ, ეკატერინე თავიდან არც ვიცოდი და თურმე ქართველი აღმოჩნდა და თავისი მეუღლით ოჯახით ჩამოვიდა, მესამე ჟურნალისტი აღარ შემოუშვეს. ასეთ ადამიანებზე უნდა ნადირობდეს ქართველი ხელისუფლება, სახელმწიფოებრივად რო აზროვნებდეს. ასეთ ადამიანებს უნდა პირიქით ესე იგი პირობებს უქმნიდეს, ეპატიჟებოდეს, აქ სტუდიას აძლევდეს, რომ გაგრძელდეს ამ ბოროტების ესე იგი ის მონაწილეობა, რასაც ისინი ეწეოდნენ და რაც მათ აუკრძალეს, რომ საქართველოდან გააგრძელონ.
ხელს უნდა უწყობდეს და პირიქით არ მიიღეს. ეხა მაშინ როცა შერჩევითია სამართალი და ის ადამიანი, რომელიც დღეს საქართველოს ინტერესებში არის, ანუ ნამდვილად ვინც ოპოზიციონერია და ამას გადამოწყება აღარ ჭირდება, ისეთ ადამიანს არ უშვებ და დანარჩენს, ესე იგი, ყველას მწვანე შუქს უნთებ, ბუნებრივი ანტისახელმწიფოებრივია ეს მიდგომა. მაგრამ ჩვენ, რა თქმა უნდა, ქრისტიანულად უნდა შევხედოთ და მოგეხსენებათ ჩემი დამოკიდებულებაც უკაცრავად. ცოტა ძნელი ადამიანის მიმართ წინასწარი ეთვი, მე მქონდა ესეთი მიდგომა, რომ ეჭვს არასდროს შეურაცხყოფელია ჩემთვის, რომ ეჭვი შევიტანო ვინმეში. მირჩევნია, რომ რაღაც დოზით ნდობა გამოუცხადო და თუ აღმოჩნდება დაუშვათ არასანდო ადამიანი, ხო? ქურდი და ავაზაკი. მირჩევნია, მე დავზარალდე, ну რაღაც იმ დოზით, რა დოზითაც ეს ჩემთვის არ იქნება დაუშვათ მოგერიების მიღმა და რაღაც აუტანელი და რთულად მოსანელებელი, ხო? უმჯობესია ჩვენ დავზარალდეთ, ვიდრე შეურაცხყოფა მივაყენოთ თითოეულ ჩამოსულს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ესე ვთქვათ, ვენდოთ, მაგრამ არ გავაკონტროლოთ. ანუ ყურადღება სახელმწიფო, ესე ვთქვათ, უნდა მუშაობდეს ამ მიმართულებით და ვინ როგორ გამოევლენს, ვინ როგორ დასაქმნება რა საქმიანობას, ესე იგი, დაიწყებს საქართველოში, როგორ მოიქცევა რამდენად მართლაც გულწრფელად გმობს დღევანდელ დაუშვათ მართლობას რუსეთისას და ამ ბოროტებას, ამ ბელარუსიისას, რამდენად გულწრფელია ამაში. ბუნებრივი აქ სახელმწიფო მიდგომა ჭირდება და მოგეხსენებათ საქართველოს ოქროს ხანა, რამაც მოიტანა დავით აღმაშენებლის ეპოქამ, როგორი თქვათ მსტოვართა ინსტიტუტი, ანუ როგორი კონტროლი დააწესა და თვით ეკლესიაშიც კი ვინ როგორ აზროვნებდა, ვინ როგორ ფიქრობდა, ეს ყველაფერი იცოდა. მაგრამ საქართველოში დღემდე არ დასჯილა. იქ კრებსებში ის მიხედვით ცნობილია, რომ მღვდელმთავრები 2008 წლის ომის დროს ერთი კონკრეტული მღვდელმთავარი მაგალითად, ესე იგი, ემზადებოდა და ტაშფანდურით იყო მზად, რომ დახვედროდა რუსებს თუ შემოვიდოდნენ. მერე ისიც ცნობილია, თურმე რომ დაიბარეს სპეცსამსახურებში, მაგრამ არაფერი გამოაშკარავება ამის არ მომხდარა. მოგეხსენებათ იქ წამყვანმა რო შეკითხვა დამისვა ერთ-ერთი თქვათ ჩარტვისას, რომ აიო, თქვენთვის არისო ცნობილი 2008 წლის ომის დროს რუსეთის სპეცსამსახურები დაუკავშირდნენო საპატრიარქოს და კონკრეტულად ქალბატონს დიმად რეფერენს და თხოვდნენო, რომ თუ რუსეთი თბილის აიღებდა და შემოვიდა და რუსული ტანკები და რუსები თბილისშიო, ხალხის პროტესტიო ჩაეხშოთო და ხელი შეეწყოთ, რომ ისინი კომფორტულად ყოფილიყვნენ და წინააღმდეგობის სული არ ყოფილიყო. ანუ პირდაპირ მოღალატეობრივ გარიგებაზე იყო და ეს ეხლა ითქვა ფაქტიურად 2019 წელს. რატო დამალეს, რატო რეაგირება არ ქონდა? რა თქმა უნდა, ეს არის პრობლემა ხელისუფლების მხრიდან. ამაზე მეტი ფაქტი რა გვინდა მოღალატეობისა დაუშვათ და ანტისახელმწიფოებრივი მზაობისა? მაგრამ ამაშია საქმე, რომ ამას თვალი არ უნდა დაუხუჭოთ და აქ რაღაც პოლიტიკურად რო ეკლესიას რეიტინგი აქვს, ან ეს ადამიანები ჩვენი პოტენციური ამომრჩეველია, ან დაუშვათ, ესე იგი, არ გავაღიზიანოთ, დაუშვათ არ გაღიზიანების პოლიტიკა, მაშინ სად არის არწმუნოება? დავით წინასწარმეტყველებს, წინასწარმეტყველს არ გაღიზიანების პოლიტიკა რო ქონდა და მიდგომა გოლიათს ვერ დაამარცხებდა. მიენდო უფალს, ილოცა და გავიდა გოლიათთან. თორე ფიზიკურადაც კი შეუძლებელი იყო, ესე ვთქვათ, ესე იგი, შერკინებოდა გოლიათს. ხო. სარწმუნოება მხოლოდ გაამარჯვებინა. აი, გლობალურად რო შევხედოთ, აი ანუ ერთი მხარე არის, რასაც მსოფლიო პოლიტიკოსები მაგალითისთვის იგივე უკრაინასთან მართებაში ჩვენ ხედავთ, რომ მხარდაჭერას უცხადებენ, რაც მათ შეუძლია და ამავე დროს თავიანთი ქვეყნების დაცვის მიზნით იმაზე მეც არ და ვერ აკეთებენ, რა შესაძლოა მაგალითად მაქსიმუმი გააკეთდეს. 2008-ში იგივე საქართველოსთან მიმართებაში გვახსოვს, 2014-ში, როდესაც უკრაინას დაარტყა რუსეთმა. ანუ გლობალური პოლიტიკა მაინც თვით გადარჩენისკენ მიდის ერთის მხრივ. რასაც ვხედავთ, აი ბაიდენის განცხადება იყო, რომ ჩვენ მესამე თუ ნატოს რომელიმე წევრს დაარტყავს, მესამე მსოფლიო იქნებაო. მაგრამ მანამდე ჩვენ ყველანაირად დავეხმარებითო, გარდა იარაღის, ანუ იარაღის გარდა, ესე ცოცხალი ძალით ვერ ჩავერთებითო. მე რუსეთს ალბათ ესეც აგულიანებს, რომ იცის გამოცდილები თითქოს ჭალებში, ყოველ შემთხვევაში ამას ელოდა ალბათ, რომ რაღაც სანქციებს
დაუწესებდნენ და რაღაც რამდენიმე თვეში მიავიწყდებოდა მსოფლიოს, მაგრამ ახლა უკვე სხვა მოვლენებს აქვს. ადგილ ეკლესიასაც ალბათ თვით გადარჩენის პოლიტიკა ასეთნაირად ჰქონდა წარმოდგენილი. ჩვენ მეზობლებიც რო წარმოვიდგენთ, ან სხვა სახელმწიფოები ძალიან ხშირად უფრო დუმილის პოლიტიკას არჩევენ. ანუ არ გაღიზიანება თუ არ გამწოვება, ნუ რასაც დავარქვით. ყოველ შემთხვევაში ყველა ლავირებას ცდილობს. მაგრამ საქართველოს აქ ის გამოცდილება, რომ ლავგინდ ესე ვთქვა კიდე ასე რუსეთს რაც უნდა იმას აკეთებს და ანუ აუ მონის სტატუს როგორ მოგანიჭებს დაპყრობით თუ დაუყრობლად თითქოს და მისთვის ამას მნიშვნელობა არ აქვს და ჩვენ ბრძოლის უნარიანობას გვიკარგავს ზოგიერთი პოლიტიკოსების მსგავსი განცხადება. როდესაც ამბობენ რომ რუსეთს აქვს უდიდესი ძალა, სინამდვილეში ვნახეთ რომ როდესაც სოფლიო მოინდომა შეასუსტა. ანუ ეკლესიაც ამას იმედოვნებს. ანუ ჩვენი როლი ამ შემთხვევაში ადამიანების საზოგადოების ნაწილი რა თქმა უნდა ფხიზლად არის და ძალიან ადეკვატური განცხადებები გამოირჩევიან, თუმცა არის საზოგადოების ნაწილი, რომლებიც ძალიან კომფორტულად ღებულობენ ყველა მოცემულობას. ამასობაში ეკლესია ძალიან სუსტი გვყავს. და როგორი აი გამოსავალი, ერთია პრობლემების შეფასება, მაგრამ გამოსავალს თქვენ როგორ უყურებთ? ან რაში? მამა, გამოსავალი ისე მსოფლიოსთვის მართლმადიდებლური აზროვნების, ქრისტიანული აზროვნების, სახარებისეული აზროვნების სიმტკიცეშია და გააზრებაშია. გიყვარდეს მოყვასი შენი ვითარცა თავი შენი. რა შვარში აქ ხელშეკრულება დაუშვათ? მაგ ლოგიკით, ხო? თვითონ ამერიკის შეერთება ხა ცოტა უხერხულია ჩვენგან ამ რაღაც პოლიტიკური შეფასებები, მაგრამ ნუ რამდენადაც ჩვენ დაუშვათ ჩვენი სახარებისეული ცოდნა გვაძლევს რომ დავინახოთ და თეთრზე თეთრი ვთქვათ, ხო? ესე იგი 94 წელს, როდესაც უკრაინას უარი ათქმევინეს ბირთული იარაღის არსებობაზე და ბირთულ სახელმწიფოებრიობაზე, ხო? ამერიკის შეერთებული შტატები და დიდი ბრიტანეთი იყო შვა მავალი თუ გარანტი იმისა, რომ ესე იგი უკრაინა განიარაღებულიყო და პოსტსაბჭოთა სივრცეში დარჩენოდა რუსეთს და ნუ ყაზახეთს თუ არცნები დაუშვათ და თვითონ იყვნენ გარანტი. ახლა თუ ალიანსის რაღაც ხელშეკრულება და ის პუნქტები ასე თუ ისე ითვალისწინებს რა შენ შემავალი ქვეყნების ადამიანების, ახლა დაუშვათ თუ პრიბალტიკის ტერიტორიას დაბომბავენ თურმე ნატო ჩაერთვება, მაგრამ უკრაინაში რო ბავშვები იხოცება ყოველდღიურად, აგ რა შვაშია ხელშეკრულება? კიდე ერთხელ ამბობ, მაგ ლოგიკით ბუდაპეშტის ხელშეკრულება, ესე იგი შეასრულოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და დაიცვას მაშინ, რატო ათქმევინა უარი და დარწმუნებული ვარ რომ მაშინდელი უკრაინის ხელისუფალი ესე იგი არ მოაწერდა ამ ხელშეკრულებას ხელს და უარს არ იტყოდა ბირთულ შეიარაღებაზე ამერიკისა და ბრიტანეთის გარანტიების გარეშე და რაში აღსრულდა ეს გარანტიები? ხვდებით ხო? მაგ ლოგიკით რა თქმა უნდა ეს მათი თქვა სტრატეგიული ინტერესებია და ჩვენ ახლა შორს აღარ წავალთ, უნდა ვიცოდეთ რომ აპოკალიფსურ ეპოქაში ცხოვრობთ და რა თქმა უნდა ამ მიზნებს, ამ რეალობას ემსახურება ყველაფერი და ფაქტია რომ ომის გრძელვადიანი თქვა უბედურება რა თქმა უნდა დასავლეთის ინტერესებში აღმოჩნდა. წინააღმდეგ შემთხვევაში 2-3 დღეში ან დაამთავრებდა ესე იგი კრემლი ამ ომს, ან აღარ იარსებებდა კრემლი, ან დამარცხდებოდა, ან გამარჯვებდა. ანუ გრძელვადიანი პერსპექტივა ომისა. ნუ მაინც გრძელვადიანია ნებისმიერ შემთხვევაში, როცა ყოველდღიურად და ყოველღამე დაუშვათ უსაფრთხო არ არის არცეთი და ასობით ათობით შენობები ინგრევა და ასობით ადამიანი იღუპება, ხო? თუ მეტი არა. ბუნებრივი არანაირი გარანტია არ არის ამისა. მაგრამ რაც შეეხება ახლა ამ ესე იგი მითს, რაც უკრაინა მადლობა ღმერთს მოახერხა, რომ დაამსხვრია მითი რუსეთის უძლეველობისა. დაამსხვრია მითი. ფაქტიურად გააშიშვლა ბოლომდე. ეს რა თქმა უნდა დიდი გამარჯვებაა და საიდან მოდის? ისე პოსტსაბჭოთა მემკვიდრეობა მე პირადად მახსოვს. ანუ პატრიარქს არაერთხელ უთქვამს. აი იგივე 2008 წლის ომის დროს და მე თვითონ ვიყავი მსხვერპლი დაუშვათ, ეხლა რომ ვაკვირდები და შემდეგ დავინტერესდი, მე მგონი თქვენც კი კითხეთ რომ მოგვეძიებია და ვერსად ვიპოვეთ დედანი წყარო, თითქოს გრიგოლ გიორგი მთაწმინდელს, არ ვიცი, თვითონ ესე ამბობდა, აქვსო ნათქვამიო რომ ესე იგიო რუსეთიო მთელ მსოფლიოს დაიპყრობსო, ღვთის მარჯვენა რომ არ აჩერებდეს მასო. ანუ რუსეთის უძლეველობის, რუსული არმიის უძლეველობას და ის რომ მას ესე იგი შესაძლებლობა რესურსი გააჩნდა სოფლიო ბატონობისა,
ამას თვითონ პატრიარქი, აი ეს საბჭოთა პატრიარქი თვითონ გადაგიბდა, ხვდებით? იგივე სამბობდა 2008 წელს, ვის დაუწესო, ვის ეომებიანო. და კიდევ ერთხელ ამბობ, მაშინ დავიწინა სამეთქოლით უმრავი ჩვენი წინაპარი, რომელიც ესე ვთქვა, ანის მოწოდება გენიალური, რომ მონობას და მონობაში გადიკაცებას, რომ თავისუფლების ძებნაში სიკვდილი გვირჩევნია. ხო, ეწინააღმდეგება, სახარების ჭეშმარიტებას ეწინააღმდეგება. პეტრე მოციქული სახარებით ხელში თუ მიდიოდა აღჭურვილი დაუშვათ რომში, როცა ეკითხებიან სად მიდიხარ, რომი უნდა დავიპყრო და დასცინოდნენ, მაგრამ დაიპყრო ხვდებით? რწმენით. აი ეს არის უბედურება, რომ ესე იგი დღემდე ბევრს ეგონა, რომ მართლაც უძლეველია, სადაც შეაღწევს რუსული არმია, ესე იგი ეს შეუძლებელია, დაუშვათ არ დამარცხდეს ის ქვეყანა და წინააღმდეგობა ვინმე გაუწიოს. და რა თქმა უნდა, ეხლა კიდე უფრო მეტად რაღაც ბრაზიმერება, რომ რაღაც სამეგრელოში როცა შემოიწრენ რაღაც სათანადო, მიუხედავად იმისა, რომ ღმერთმა იცის, როგორი სულისკვეთებით ვიყავი მომზადებული, ერთადერთი ჩვენი ეპარქია იყო მარტული და აბაშის ტერიტორიები, სადაც არ შემოსულან, ფეხი არ დაუდგამს მაშინ რუსულ ჩეკმას და ბეტერს. სენაკი დაუშვა დაბომბეს შვა ქალაქი, ტაძრის მიმდებარე ტერიტორია, მშვიდობიანი მოსახლეობა და ასე შემდეგ ზუგდიდი დაუშვა. და ეს არის არაპატრიოტული დამოკიდებულება, მაშინდელის ბევრი, ესე ვთქვა, ჩინოვნიკები, ზოგი თურქეთიდან, ზოგი კიდე აზერბაიჯანიდან მოაბრუნეს. იმის ნაცვლად, რომ ესე იგი ბრძანება, როგორც ახლა იქნა გაცემული და 60 წლის ასაკიდან პირველ დღესვე 24-ში უკვე ომი რო დაიწყო, ვერ გადიოდნენ და ვინც სრულობა, მცდელობა ვისაც ჰქონდა, ყველა რაღაცნაირ ახსოვს 8 მარტს, როგორც ქალებს ყვავილები აჩუქეს იმ ახალგაზრდა ბიჭებს, ყვაწულებს, ვინც იპარებოდა ქვეყნიდან და ასე შემდეგ. ანუ ამ პატრიოტულმა სულისკვეთებამ გამოიმარჯვა. რაც ესე იგი ჩვენთან მაშინ ეს სული არ იყო სამწუხარო, იგივე გორში ავიყო და ასე შემდეგ. და შემდეგ იმას, რომ პატრიარქმა თითქოს მიიწერა და ესე იგი მთელი ესე იგი თითქოს ერის რაღაცა მადლობა დაიმსახურა, რომ ლავროვთან შეთანხმებით ომი როდესაც დამთავრდა და შეთანხმებას ესე იგი ომის შეწყვეტის ახალი მოეწერა და შემდეგ წითელი ჯურისპრუდენცია რო ითვირთა, ლავროვთან შეთანხმებული იყო სატელეფონო კავშირი და აქ ის გენერალი ბორისოვი, რომელიც ახლა ჰააგის სასამართლომ დამნაშავეთ და სამხედრო ესე ვთქვა კრიმინალად გამოაცხადა, რა ვიცი, გარდაცვალებულია ამბობენ. მას როგორც ვიცი, მე 2017-ში ციანიდის დროს მითხა ერთ-ერთი პატრიარქის გარემოცვის წევრმა, რომ $10,000 ქეშით ესე იგი აჩუქა. ქთამი მისცა ფაქტიურად, რომ ის თვითონ გაყვა და 100%-იანი გარანტი ჰქონდა მას, გადაზღვეული ჰქონდა ცალკე კრემლიდან თავი და ცალკე აქ მოქმედი გენერლიდან. და რა იყო, რა გმირობა იყო დაუშვათ, მიცვალებულების იქიდან გამოყვანა დაუშვათ და დასაფლავება. და ეს თითქოს გმირობად შეერაცხა. და ეს $10,000 და ამ კრიმინალი დამნაშავე ბარბაროსი გენერლის მოსყიდვა დაუშვათ, მაშინ როდესაც გორში და თვითონ მეუფეს რეზიდენცია ნიკოში და დაბომბილი იყო რეზიდენციის ტერიტორიაზე, თვითონ ესე იგი ბომბი ჩამოვარდა. არც მაშინ დაკლებიათ ეკლესია მონასტრების დაბომბა, როგორც ახლა უკრაინის ტერიტორიაზე, რამე უცხო კი არ იყო ეს ყველაფერი. აი ამაშია უპრინციპობა ჩვენი მთავარი პრობლემა. და ამ უპრინციპობას სწორედ სახარების სულისკვეთების არარსებობა იწვევს. ქართული შეგნების არასკვე თავგანწირული სულისკვეთების არარსებობა იწვევს. ეს არის პრობლემა, მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ მთელმა მსოფლიომ დაინახა, მათ შორის რა თქმა უნდა მთელს ევროპას ეშინოდა რუსეთის ჯარისა და პუტინის. და სადაც შევიდა, მართლაც ესე იგი ძლივს გაიყვანეს 10 წლეულების შემდეგ, ხო, და ბუნებრივია ცუდი გამოცდილება ჰქონდათ. და არ მიდიოდნენ, რა თქმა უნდა, ბურჟუაზიული იყო, რა თქმა უნდა, მათ უჭირდათ, იმიტომ რომ ძალიან ესე ვთქვათ, ახალ გამდიდრებული ამ ევროპელი ჩინოვნიკების ძალიან დიდი ნაწილი რუსული ფულით იყო გამდიდრებული და ასე შემდეგ. ჩვენ აღარ წავალთ ახლა პოლიტიკოსების და ექსპერტების ამას ჩვენზე უკეთ ამბობენ ამ ჭრილში დაუშვათ ამ რაკურსით ჩვენზე გარდა ესე იგი თქვა საქმეები, მაგრამ პრობლემა ეგ იყო, უპრინციპობა იყო პრობლემა. ახაც იგივე პრობლემა არის. ახაც იგივე პრობლემა, რა მნიშვნელობა აქვს? კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ადამიანი რა მნიშვნელობა აქვს? არის თუ არა წევრი? თან ესე იგი შენთან გაწევრიანების გამო დაიწყო ეს ომი. 2008 წელს მახსოვს, მე ლავროვი რო იყო ჩამოსული პრეზიდენტის ინაუგურაციაზე, მე პატრიარქთან შეხვედრა იყო ქუთაისში, მიფრინავდით, იქ ფიცი უნდა დაედო პრეზიდენტს
ბაგერეთის ტაძრის აღდგენაზე, რომელიც შეასულაკინეთ და ესე იგი პატრიარქს სწორედ ეს იყო საუბარი, იქიდან გამომდინარე ვიცი, რომ მე არაოფიციალურად ისინი მარტო დარჩნენ, მანქანაში რო აეროპორტში მივდიოდით, პატრიარქი ამბობდა, ანუ ამ იმის ქვეშ იყო, ამ გავლენის ქვეშ. და აიო, ნატო არისო ჩვენს ურთიერთობაში მთავარი პრობლემაო, თორე რუსეთთან არ აქვს პრობლემაო და მეოთხარი უთხარით მეთქი და მაგარი პასუხი გაცა თვითონ ფრინავში ქუთაისში რომ ფრინავდით პრეზიდენტმა, რომ თქვენო უწმინესობაო, ესე იგიო, სხვა გზა არ დამიტოვა პუტინმაო. გარდა ნატოსთან ესე იგი ინტეგრაცია აფხაზეთისა და სამაჩაპლოს დასაბრუნებლად საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღსადგენად სხვა გზა არ აქვს. არ დამიტოვა სხვა გზაო, თორე ჯვარი კი არ მაქვს დაწერილი, ჩემი ხურით მაქვს ეს მოსმენილი, ხვდებით? და მართლაც ამის გამო მოხდა. შემდეგ ეს იყო იანვარში, 4 იანვარი იყო თუ არ ვცდები, ინაგურაციის დღე და შემდეგ თუ არა იანვრის მეორე რიცხვები იყო, მეორე ნახევარი 4-ში არჩევნები იყო და შემდეგ უკვე აგვისტოში ომი გამოგვიცხადეს. და მანამდე ამას წინ უსწრებდა ასევე სამიტი ბუდაპეშტისა, სადაც ჩვენ ესე იგი გვითხრესო კარები ღია, მაგრამ ჯერ არ ახართ მზად და ამას დრო ჭირდება. ფაქტიურად ამის გაგრძელება იყო შემდეგ 2008 წლის აგვისტოს ომი. და თუ ხვდები რომ შენს გამო მე შენთან მეგობრობა რომ მინდა, შენ ფარველობას რომ ვითხო, სხვა გზა არ მაქვს დაუშვათ ამ გველეშაპთან მიმართებაში და ამ გველეშაპის მეზობლად ყოფნის დროს, სხვა გზა არ დამჩენია რომ ესე იგი ძლიერი ესე ვთქვათ მოკავშირე ვიპოვო, ხო? შენ რატო არ უნდა მიცავდე? როცა შენთან მეგობრობის გამო ვიჯები. რაშვაშია ხარ წევრი არა ხარ, ადამიანურად კიდე ერთხელ ამბობ, ქუჩაში დაუშვათ რომ ნახოთ ნებისმიერი ვინც არ უნდა იყოს, ქართველია, ქრისტიანია, ხარ დაუწყებ შენ, ჩემი დაუშვათ სისხლის და ხორცის ხარ თუ არა, ხო უნდა გავწიროთ თავი ნებისმიერი მოყვასისათვის. ანუ ქრისტიანული შეგნება მართლმადიდებლური შეგნების დეფიციტია და აბსოლუტურად გამართლება არ აქვს. ეხლა მე პოლიტიკურ წრილში არ გადავა ეს რა საფრთხეს. კიდე ერთხელ ამბობ, ვინ წარმოიდგენდა რომ ამდენს გაბედავდა პუტინი? მაშინ კიდე ერთხელ ამბობ, რატო არ აღკვეთეს 2008-ში? რატო არ აღკვეთეს ჩეჩნეთში? ბესლანის დაუშვა თვითონ ამერიკულმა სპეცსამსახურებმა მაგ YouTube-ში ნანახი გააკეთეს ფილმი, სადაც 100%-იანი დასკვნას დებენ, რომ ეს ყველაფერი, ესე ვთქვათ, მოწყობილი იყო რუსეთში შენობების აფეთქება და შემდეგ ვთქვათ, ასევე ბესლანის ტრაგედია, რომ წინასწარ გამზადებული იყო. შემდეგ ჩეჩნეთის ომი. ხო, იცოდნენ ეს ყველაფერი. თვითონ პრეზიდენტმა ბაიდენმა გაპრეზიდენტობისთანავე მალევე თქვა, რომ კილერიაო, მკვლელიაო პუტინი. ხო, გახსოვთ ეს მთელი მაშინ სოფლიო პრესა დაუშვა და მან და ნომერ პირველი ნიუსი იყო რამდენიმე დღე. რო პირდაპირ მკვლელი უწოდა, ანუ იცოდა რომ მკვლელია. და რა გააკეთა ამ მკვლელის შესაჩერებლად დაუშვათ 2022 წლის დაუშვათ 24 თებერვლამდე. ბუნებრივია, რა თქმა უნდა, არანაირ კრიტიკას არ უძლებს ასევე მათი გულგრილობა, თუმცა მაინც მადლობა ეთქმის უკრაინას და ყველას, რომ როგორც იქნა გამოფხიზდა ევროპა საბოლოოდ, ამასაც არავინ არ ელოდა, რომ ამდენ სხორტლზე წავიდოდნენ და ამდენ შემოსავალზე იტყოდნენ ეკონომიკური თვალსაზრისით უარს და უშვათ გაზის გაძვირება მოყვება ამას თუ ნავთობისა თუ ასე შემდეგ, რასაც აკეთებენ, რა თქმა უნდა, ამისთვისაც მადლობა, მაგრამ უფრო მეტია საჭირო. ჩემთვის მთავარი კითხვა არისო, რა თქმა უნდა, პოლიტიკაზე საუბარი ამ მიმართულებით, ანუ რო გველაპარაკა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩემთვის მთავარი აქცენტები იყო, რომ პოლიტიკა დამოკიდებულია გლობალური პოლიტიკაზე დამოკიდებულია ეკლესიური ცხოვრება. ანუ ეკლესიური გარემო გვინდა თუ არ გვინდა, ეს არის რეალობა. ანუ პოლიტიკა ქმნის იგივე მაგალითად პუტინი რასაც აკეთებს, აისახება კირილის ენაზე. ანუ რეალურად ეს არის ერთგვარი, ესე ვთქვათ, პატრიარქ კირილისთვის მესიჯი, რა უნდა ილაპარაკოს. პუტინის მიერ განხორციელებული ნაბიჯები. შესაბამისად, პირიქითაც არის ხომ პირიქით. ხო, ეს ზოგჯერ უსწრებს შოვინიზმში და ასე შემდეგ. ხო, და შესაბამისად საქართველოსთვის ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა, იმიტომ რომ ჩვენ რეგიონში, ჩვენ მაინც პირველ რიგში საქართველოსში რა მოხდება, რა თქმა უნდა, გლობალური ქრისტიანული სიყვარულით ყველა გვაინტერესებს, მაგრამ ამავე დროს პირველ რიგში სადაც ცხოვრობ, იმ გარემოს უყურებ ყველაზე მეტად. და საქართველოს ძალიან აისახება ეს ყველაფერი. არა მხოლოდ ეკონომიკურად, ანუ აქ მთავარი არის, რომ სულიერი მიმართულებით, რომ პრაქტიკული თეოლოგიაც რო ჩავრთოთ, ანუ სინოდის წევრების
холод ერთმა ვინც მახსოვს მეუფე საბას განცხადება ვნახე მეუფე დიმიტრიმ თქვა რომ ნუ პუტინზე რაც თქვა ნუ ყოველ შემთხვევაში ერთი და ორი მოსაწონია მისასალმებელია ესეც როგორც გირია ალაპარაკა უფალმა და ამხილა წინასამეთყოლი ესე ახლა შეუძლებელია მიუხედავად პიროვნული რაღაც უამრავი ფაქტისა მისი ღირსების არ ქონის დაუშვა და მაინც ეს რაც თქვა დასაფასებელია და ნამდვილად სულგრძელი უნდა ვიყოთ ამაში ერთი მწავე რაც მახსოვს კიდე ზვიადმა ცაბაძემ თეოლოგმა გაწყვიტა ევქარისტიული კავშირი საქართველოს ეკლესიასთან სანამ მოხსენებას არ შეწყვეტს პატრიარქის ან პირდაპირის გააკეთ ანუ უკვე ადამიანის სულებზე ეს პროცესები აისახება ერთი იქნება მილიონი სრულ ქრისტიანობა და სრულ ქრისტიანობასთან ურთიერთობა არ უნდა მქონდეს ბუნებრივია ეს ძალიან სამაგალითო თქვათ ნაბიჯია ხო, ანუ იმის თქმა მსურს, რომ უკვე აისახა ბევრი რაღაცები შეიცვალა და სამომავლოდ კიდე შეიცვლება. და საქართველოში მრევლის ნაწილი, რა თქმა უნდა, ჩვენ შეიძლება ითქვათ, რომ მრევლის ნაწილი დგას, მაგრამ ეკლესიის სახელი ძალიან ცოტა საუბრობს, იგივე პროტესტი ძალიან მცირე არის საპატრიარქოს პოზიციებისადმი. ანუ ჩვენ არ გვაქვს მოცემულობა, იგივე ეთერებში არ გვინახავს, რომ ქარცეცხლში ატარებდნენ პროპაგანდისტული მაქანიზმები მანქანის ქმედებებს. მხოლოდ ერთი ოროლა თუ ხსმენია. მამო, ფაქტიურად ერთხელ ხუმრობით თქვი, რომ დანებდათ ჩვენი ეგრეთ წოდებული კრიტიკული მედია საპატრიარქოს და იქ ფაილებში ჩანს თუ რამდენად ზეწოლის ქვეშ არიან ისინი საპატრიარქოს მხრიდან და ასე შემდეგ. ბუნებრივია, კაპიტულაცია აქვთ გამოცხადებული და მე ვიტყვი აი ძალიან მარტივად თუნდაც მათ გასაგებად, რომ ესე იგი არ გაღიზიანების პოლიტიკას გმობენ საქართველოს ხელისუფლების რუსული ოცნების არ გაღიზიანების პოლიტიკას გმობენ რუსეთთან მიმართებაში და რა თქმა უნდა ვეთანხმებით მოუყვებით ამ ლოგიკაში რომ ეს დასაგმობია ნამდვილად და აბსოლუტურად ანტიქრისტიანულია თავის გადარჩენა არ არის ქრისტიანობა თავის გაწირვაა და სამშობლოს გადარჩენაა და შთამომავლების გადარჩენა არის პირველ რიგში და თუ ეს პოლიტიკა ესე ვთქვა დასაგმობია და ჭეშმარიტად დასაგმობია მაშინ არ გაღიზიანების პოლიტიკა აქვს რუსეთის მეხუთე კოლონასთან საპატრიარქოსთან საბჭოთა პატრიარქთან პირადად საბჭოთა პატრიარქთან ესე იგი თუ რუსეთთან წარმოიდგინე თითქოს კარიდან აკდებ ბორცს და ფანჯრიდან უშვებ ისევ ესე იგი საპატრიარქოსთან აქვს არ გაღიზიანების პოლიტიკა აბსოლუტურად და რუსეთთან ხელისუფლების არ და ანუ ეს ბინძური პოლიტიკა ფარისევლობა არის და რა თქმა უნდა შედეგს ვერ დადებენ მიუხედავად იმისა რომ ნამდვილად კრიტიკული მედიის დიდი ნაწილი თავგანწირულია ნამდვილად თავგანწირულია ყველაფერს აკეთებს ამისათვის და მართლაც ნათელი წერტილია და კუნძული და აუღებელი ციხესიმაგრეა დღეს თავარი ბოროტების თავარი ქვეყნის თავარი მტრისთვის რუსეთისთვის კრემლისთვის და კრემლის პროპაგანდისათვის მაგრამ აი ეს ფარისევლობა და ორმაგი სტანდარტი არის ის მიზეზი რის გამოც შედეგი მათ არ აქვთ და არც ექნება შედეგი იმიტომ რომ ნამდვილი ეროვნულ შეგნებას და ეროვნულ მოძრაობას და ეროვნულ გამანთავისუფლებელ მოძრაობას მხოლოდ შესაძლებელია ესე იგი პირდაპირობით როგორც საერო პოლიტიკური თვალსაზრისით პოლიტიკური ოპონენტისა ასევე პირველ რიგში უფრო მეტად უპირველესი ეკლესია ეკლესიის გაჯანსაღება და აღარ ესე იგი გავაგზავნოთ ეხლა დავით აღმაშენებელმა სანამ ესე იგი დიდგორს მოიგებდა რითი დაიწყო რომ რუისურმისი და ეკლესიის გაჯანსაღებით და ისინი ერიდებიან შიში აქვთ ან უბრალოდ გარიგებაში არიან დანიშნულობა ფარისევლობა ორმაგი სტანდარტია არ გაღიზიანების პოლიტიკას თვითონ აწარმოებენ საპატრიარქოსთან და ხელისუფლების არ გაღიზიანების პოლიტიკას გმობენ შემირცხვენია ესეთი დაუშვათ მათი პოლიტიკური ლოგიკა. ხო ანუ ახლა არ შევივართ ამ პოლიტიკურ შეფასებაში, მაგრამ ჩვენ სულიერად ეკლესიურად ვამბობთ ამას და გინდ პოლიტიკაში ჩაგვითვალონ, ჩვენთვის ეს არის ქრისტიანობა და სიმართლის თქმა. ხო, რა თქმა უნდა, შორს ვერ წავა პოზიცია, როდესაც სანახეროდ კეთდება საქმე. შედეგი არ იქნება, მამაო, გამორიცხული არ იქნება შედეგი. ხო, შესაძლოა როგორც მაგალითად ხა ხელის არ მოგცემს მე და ღვთის გარეშე შეუძლებელია ამაოა ნებისმიერი ბძოლა ღმერთის გარეშე როგორც ხელისუფლება აკეთებს სანახევროდ რომ ახლა იცის რომ რუსეთს აჭირდება ევროპული პლაცდარმით მოთამაშე სახელმწიფო რომ ეკონომიკურად
იქაც ორმაგი სტანდარტია, კი? იქ ხმობენ ორმაგ სტანდარტს და საკუთარ ორმაგ სტანდარტს, მათ შორის ოპოზიციის მედიასო თავი დავანება. ოპოზიციის წარმომადგენლებს ეხება ასევე. უნებრივია, იგივე საკეთები. და პატრიარქმა წარმოიქეთო, პატრიარქი სამ ესე იგი სამარცხვინო სამარცხვინო ისე გავბრაზდი ვერ მოვითმინე და რაღაც იგი კატეგორიული პატარა გზავნილი გავაკეთე მეორე დღეს. ესე იგი მართლაც ვერ წარმოიდგენ, ჯერ განცხადება პირველი როდესაც გააკეთა და უშოთ და რაღაც მშვიდობა უსულოა უკრაინას შენდობის დღეს ვერ წარმოიდგენდი, ანუ რომ ამ პატრიარქის არა ეს შენდობის დღეს არა ჯერ განცხადება, როცა ომი დაიწყო სადღაც მე-3 დღეს. ესე იგი პატრიარქის ოფიციალურ განცხადება რო აიღო და თქვენით დააწერო პატრიარქი კირილი გუნდიაევი, ხო? ესე იგი ვერავის ვერ და ესე ვთქვათ ეჩ არავის შეიტანს რომ ესე იგი ეს ნამდვილად რუსეთის პატრიარქის არ არის. ანუ საქართველოს პატრიარქისა და რუსეთის პატრიარქსო გაეკეთებია იგივე განცხადება, რომ აი მშვიდობას უსურვებ უკრაინაში, ომია და უნდა შეწყდეს. ვერანაირი განსხვავება ვერ იქნებოდა. ვერავინ ვერ მიხვდებოდა, რომ ეს ესე იგი საქართველოს კათოლიკოს ან არარუსეთის დაუშვათ რომელიმე მართლმადებელი ქვეყნის პატრიარქისა. და შემდეგ როცა თქვა, რომ სადღაც რომელიღაც ქვეყანაში იყოს, თითქოს რომელიღაც აფრიკულ ქვეყანაში იყოს ომი. თითქოს და ამ დროს მემორანდუმს რომ ხელი მოაწერა, იქ ალექსანდრის პატრიარქმა აფრიკული ქვეყნის დევნილი მართლმადიდებელი ქრისტიანებს შეიყვანა და თვითონ ფაქტიურად იქაც სოლიდარობა გამოუცხადა აფრიკიდან დევნილ მართლმადიდებლებს. მაგრამ ვერ გაარჩევდი ეს შენი მოძმე დაუშვათ უკრაინა ანდრია მოციქულის მიერ ნაკადაგები თუ იმის დაუშვათ რომელიმე კიდე ერთხელ ამობ რომელიმე არამართლმადიდებლური ან რომელიმე აფრიკული ქვეყანა შორებელი აბსოლუტურად უცხო ჩვენთვის. ბუნებრივია ეს უპრინციპობა, მაგრამ ეს უპრინციპობა ჩვენ ვეძახით რეალურად ესე იგი ძალიან ესეთი აპრობირებული მზაკრობაა, ცფიერი, აკებეჩნიკური ცფიერებაა და ძალიან კარგად გასდის ეს არა. აი დაქს და იმის მაგივრად რომ იმ დღესვე მაგალითად ავიღოთ რომ აჭარის ხელისუფალმა რომ დაუშვათ რაღაც სამარცხვინო პოზიცია დაიკავა და ის ვერ გაბედა პირველმა პირმა რომ ესე იგი ომი რუსეთმა დაიწყო და ეს ექსპერტებმა უნდა გასცეს პასუხი. ესე იგი რო იტყვიან მართლაც ესე იგი კარცეცხში კრიტიკის კარცეცხში გაატარეს და პერსონა კონკრეტად გამოაცხადეს და რა ეხა რიჟვაძის გავლენა და სიტყვა დაუშვათ ხო რაღაც ხო გადამდებია და პატრიარქის პოზიცია გავლენა მისი რა შევადაროთ და ვინ იყო კრიტიკის კარცეცხში პირველ რიგში პატრიარქი იყო გასატარებელი რა თქმა უნდა ისიც გასაკრიტიკებელი იყო და დასაგმობი იყო მისი სამარცხვინო ეს პოზიცია მაგრამ მოდი რა ტოლობის ნიშანი ხარ პირებ ტოლობიც არ არის საერთოდ არ უხსენებიათ საერთოდ წაუყრუა მედია მამას ოპოზიციამაც მათ შორის ერთადერთი მახსოვს ნამდვილად გამოირჩევა ამ კუთხით პირდაპირობით ესე ვთქვათ გიგი უგულავამ თქვა რომ ხელისუფლება და პატრიარქი ერთნაირ პოზიციაზეა არავინ არ ახსენებს არაფერს რა და ეგ არის უბედურება ერთადერთი პოლიტიკოსი იყო ნუ ყოველ შემთხვევაში მე ვინც დავინახე საჯაროდ ვინც გააკრიტიკა და ბოლოსკენ როგორ შევაფასებ ანუ მთლიანად ერთია სახელმწიფოს ეკლესიის სასულიერო პირების პოზიცია რომ გარკვეული სასულიერო პირებთან დააწელი რა თქმა უნდა ხიად გამოეხმაურა და ჩემთვისაც უცხო იყო საწონია რამდენიმე იყო ნამდვილად ძალიან შეუძლოთ ხოლმე ხო ამ შემთხვევაში ანუ ეკლესიის გამოხიზლება ალბათ ყოველთვის ესეთი წვავე პროცესები ხელს უწყობენ ადამიანებს შინაგანად, რაც ელემენტარული პროტესტია გარეთ გამოთქვან, ზოგიერთს რაღაც, ანუ უკვე და არაფრის დაკარგვის რო აღარ ეშინიათ, ანუ შესაძლოა ესე ვთქვათ, რომ გულმა ამოხეთქა. ეს პროცესები, რა თქმა უნდა, ერთის ხრი პლუსია, მაგრამ საბოლოო ჯამში მთლიანი სურათი რუსიფიკაციის სამხედველობა რაც არის საქართველოში, ანუ უკვე ჭარბად. მე ვფიქრობ, პირადად ჩემი აზრია, რომ ალბათ პროცესი დაჭირდება კიდე უფრო მწვავე, რომ დაინახოს საზოგადოება. აი რაღაცის მოლოდინი როცა გააქვს, ძლიერია სახელმწიფო. მე ყოველთვის რაღაც ესეთი მომლოდნელი თვალებით უყურებ და რუსებს ესე უყურებს საზოგადოების რაღაც ნაწილი ალტიფოს მსგავსი ხალხი. მაგრამ არის საზოგადოების ნაწილი, რომელმაც ევროპული კულტურა კარგად ნახავს და იცის როგორი გემო აქვს და როგორი კარგია. აი ახლა ამ ორხით შუავთ გავართ ჩვენ. ანუ ახლა წდება გარკვეულწილად
ფაქტობრივა სახელმწიფო გვექაჩება იქით, საზოგადოების ნაწილი გვექაჩება ევროპისკენ. ანუ ორ გზაშუა ვართ, ორ გასაყარში. ეკლესია ფაქტობრივად, რა თქმა უნდა, ჩაძირული არც იქითაა და არც აქით. ის უკვე სახსენებელშიც აღარაა უკვე მისი პოზიციებიდან გამომდინარე. და თქვენ როგორ ფიქრობთ, აი გამარჯვება უკრაინაზე, რა თქმა უნდა, გადის, მაგრამ ამავე დროს ამ წუთისთვის საქართველოს, რა თქმა უნდა, ნეიტრალური თუ სწორი თუ პირდაპირი პოზიციებიდან გამომდინარე, რა უნდა იყოს? მამო, როგორც დავიწყეთ ჩვენი საუბარი, ესე იგი, ნამდვილად უნდა აღიაროთ, რომ უკრაინა დღეს გადის გოლგოთის გზას. ამ გოლგოთას აუცილებლად მოყვება აღდგომა, ამაღლება და დარწმუნებული ვარ იქ, ესე იგი, კრემლი იმისა ქვია, კიევ შორის ლავრის წმინდა მამებს კიდე ათობით შეემატება უკრაინაში საერო თუ სასულიერო პირი ამ ომის დროს, ამ რუსეთ-უკრაინის, ამ რუსეთის ფაშისტური თავდასხმის დროს, ესე ვთქვათ, მოწამეობრივად აღსრულებული თუ ესე ვთქვათ სასუფეველი დამკვიდრებული ადამიანების, ანუ სეციურ წმინდანთა დასი შეემატება. და ეს ომი, რა თქმა უნდა, კათარზისია, ძალიან დიდი მსხვერპლია, უბედურება, მაგრამ უამრავ გმირს შობს, უამრავ წმინდანს, ახალ მოწამეს წარმოშობს. და აუცილებლად ეს ომი, ესე ვთქვათ, მალე ღვთისმშობლით დასრულდება და აუცილებლად სული, ისევე როგორც პოლიტიკურად, ისევე როგორც ეკონომიკურად, გააბრწყინებს, გააძლიერებს უკრაინას. ორი აზრი არ არსებობს ამაში. ისინი ამას იმსახურებენ, მათ ეს დაიმსახურეს. და მე ვამბობდი, თვითონ პატრიარქს უთქვამს და მჯეროდა, მინდოდა დამეჯერებინა, ეხლაც მინდა დამეჯერებინა, აი ვარდების რევოლუცია რომ მოხდა და შემდეგ მახსოვს, ის ხო დროშა, ჩვენი დღეს სახელმწიფო დროშა იყო ნაციონალური მოძრაობის, თქვა დროშა, და შემდეგ ამ დროშის თვითონ აკურთხა და ხუთჯვრიანი მაღაზიაც გახსოვ დავა იყო, მაგრამ ეს ხუთი ჯვარი ნამდვილად ქრისტეს ხუთ ჭრილობას ნიშნავს და სუფთა ქართულია და უშოთ ორი აზრი არსებობს ამაში და მადლობა ღმერთს, ნამდვილად ღვთისგან იყო ეს დროშა რომ იკურთხა. და მაშინ თქვა რომ აიო, ეს იმას ნიშნავს, რომ ხუთე ჭრილობა ხო ეხერხება, ეს როგორ გამოიყენოს ეს ეკლესიის ისტორია და ეკლესიური ცნობიერება და უშოთ პოლიტიკურად რა. და ესე იგი, ეს იმას ნიშნავს, რომ ხუთე ჭრილობა გოლგოთაზე მიიღო მაცხოვარმა და ეს იმას ნიშნავს, რომ გოლგოთა უკვე გავლილი გვაქვს. ნუ მაშინ მე გორი 20 წელია გასული ფაქტიურად, 19 წელი. კიდევ ერთხელ ვთხოვფას, რომ ღმერთმა ქნას, რომ გოლგოთა ჩვენ მართლაც უკვე გასული გქონდეს, უკვე გავლილი გქონდეს ეს გოლგოთა 9 აპრილით აფხაზეთით სამაჩაბლოთი და უამრავი ტრაგედიით, რაც ესე იგი ჩვენთან მოხდა და დატრიალდა. მაგრამ ისეთი მდგომარეობა, რომ არ გამოურიცხავ, რომ ერის გამოსაღვიძებლად რაღაც დიდი განსასწრები, ხმერს თხოვოთ, რომ განსასწრების გარეშე გამოიღვიძოს ქართულმა ერმა. ეს არის ეხლა მთავარი, როგორც აი მამაო ჩვენოს ლოცვაშია, საუბრო ლოცვაში, დანუშებიყვან ჩვენ განსასწრელს, არამედ გვიხსენ ბოროტის, რომ არ შეგვიყვანოს განსასწრელში, გვიხსნას ბოროტისაგან და ისე მოხდეს ჩვენი გამოღვიძება, რომ ესე იგი ღვთის ნება იყოს ერის ნება. ანუ ეს ამისთვის უნდა ვილოცოთ. უკრაინაში ეს ვერ მოხდა. განსასწრების გარეშე ფაქტიურად ეს კათარზისი შეუძლებელი აღმოჩნდა და ისინი ეხლა გადიან გოლგოთას. ღმერთმა მალე დაასრულოს ეს გოლგოთა ბედნიერი აღდგომა, ესე იგი გაუთენოთ მათ და გამოსავალი ამაშია. უნდა ვთხოვოთ უფალს, მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ, ჩვენ უნდა დავიმსახუროთ ეს, უნდა გამოიღვიძოს ერმა. ერის გამოღვიძებას წინ, რა თქმა უნდა, мама, ყველა ვარიანტი უნდა უსწრებდეს სამღვდელო დასის, სასულიეროთა პოლიტიკოსებს, რომ თავი დავანებოთ მათი ეს, თქვათ, დაგმობა, ორმაგი სტანდარტის და ქრისტიანული სულისკვეთების ცხოვრება. და რა თქმა უნდა, უნდა წავიდეთ ღვთისკენ პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩვენთვის ევროპა და ევროპული ღირებულებები, ეს არის ცივილიზაცია, განვითარება, დემოკრატიული კანონის უზენაესობა, თავისუფალი დამოუკიდებელი სასამართლო და ასე შემდეგ. აბსოლუტურად ქრისტიანული ცნობიერება. ხო, ყველა სახელმწიფო არაფერი არ გინდა, რაც არ უნდა დაუშვათ ეს ევროპულ ღირებულებებთან იყოს გაიგივებული, ბუნებრივია, ყველაფერი უნდა დავგმოთ. ეს არის ძალიან მთავარი და ბოლოს მაშინ აი ძალიან მომეწონა ერთი რუსი, ესე ვთქვათ, მილიარდერის ჩართვა იყო, ეთქობა, რომელიც უკვე პუტინის რეჟიმთან დაპირისპირებაშია და ბრიტანეთში ცხოვრობს, ესეთა ჩართვა ჰქონდა და საოცარი სიტყვებია, რომელიც დამამახსოვრდა და აი ეს დავიტაცით, რომ მშვიდობას უსურვებო, მაგრამ დავამატოთ, მშვიდობა და გამარჯვება უკრაინას,
თავისუფლება რუსეთს და სამხედრო ტრიბუნალი პუტინს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა მეუფე, ძალიან მადლობა თქვენ. საქართველოს და გამარჯვება უკრაინას. ამინ, გამარჯვება უკრაინას. საქართველოს და ზეიმი მართლმადიდებლობას. ამინ, ამით დაასრულებდი რომ ყველა სახელმწიფოს თავისი ესე ვთქვათ თავისუფლება უნდა და რაც თქვენ თქვით სულად ვერთდებით თავის ინტერესებით მოქმედებს და საქართველოს უსურვოთ ისეთი მთავრობა რომელიც ამ მშვიდობას და ტრიბუნალს აარიდებს იმიტომ რომ საქართველოს ამ ხაზე დგას. დიდი მადლობა მეუფე, ყველას ვინც გვიყურა მათეც მადლობა და ვისურვოთ რომ ხშირად ესე ვთქვათ კონდეს შესაძლებლობა სამომავლო ჩართვების და მსგავსი დიალოგის. ღვთისმშობლით. დაგულოცეთ. დაგულოცეთ. გაიხარით. Это мадлоба.